პროფესიით რეჟისორი ხართ, როგორ მოხდა თქვენი მსახიობობა? ესე იგი, ერთი მე არასოდეს არ მინდოდა მსახიობობა. დიახ. ჩავარე სარეჟისოროზე. მაგრამ იქ ერთი რამე იყო, რომ ჩვენ გავდიოდით მსახიობის ოსტატობას. დიახ. და ყავდა გენიალური პედაგოგი მსახიობის ოსტატობაში, იაკუბოვსკე. Da, iman șemacoara esa. Da, ariko, ese igi, kurze etudi, an ragaca, rome mei ikar tamashobdi. Sul, mere rodavic, ca qvela, ca nacvetebshi, qvelgan tamashobdi. Da, romovedi, studiashi, armadlevden imas, katsu, imas, imus, režisori gavte, ho? Da, viqavi, sa, upulot, uyamo, ai, mișa, mitrome, modi, agera, pirveli, ფული არ მაქო, მოდი უფასოდ მოვთხარი, მაინც ყველაფერი უფასოდა ამდა. მარხა მამას გავაკეთე უფასოდ მეთქი. Და იმის მერე წავიდა და წავიდა როლები და მერე უკვე ფეოლა და ასე შემდეგ 150-ზე მეტი როლი გაქვთ შესრულებული, რომელი გიყვართ გამორჩეულად? აი ეს შეკითხვა ძალიან ხშირად მადლებენ კორესპონდენტები და იცით რა ეს ძნელია, იცით თქვა, იმიტომ რომ არის როლი, რომელმაც რაღაც ეტაპი იყო შენ ცხოვრებაში, თორე ახლა როლი თუ არ გიღებს, რასთან ზოგჯერ არის მსახიობი, იცი რა, სცენარი არ ვარგა, რეჟისორი დეგენერატი, ფულს ცუტას ცოტას მიხთიენ, როლი საერთოდ, მე ვთქვარ კი, მაგრამ ერთი მიზეზი დაასახელე, რატომ თამაშობ ამ როლს. ერთი მაინც დაასახელე, კაცო. არაფერი არ მოგწონა და მაინც თამაშობ, კაცო. ამიტომ როლი შენ თუ არ გინდა, უნდა თქვა ვარი. რას შეცვლიდით ცხოვრება რომ დაიწყოთ თავიდან? Nu am gândit, ეს are, ai, mert mai rat, mă, șem, tvevi, șem, tvevi, absolut rat, mohti, kino instituții. Absolut rat, șem, tvevi. Cota, rahaca, rogopili, cota, smaneret, svagan mic ne bude. Amito, mă, rasat, ca radrot, scavatare, dar mă, suba, mă, drogavatare, am scovare bași. Ta i se gavatare, rogorț, memindoda. Bătăne bădur, tu când teatralul instituției a stat, rar este ism tavari, rar este gândit rom momalul tavo bascadascet. Ce mă cumedeba? Da, unde ai sot de drome, kino, iseti, profesia, ro, erti, cutit, șen, tu ipicre, rome, e, sari, prosta tusovka, tusovki, zdoneze, arunda, taliam catri profesia, ai sam tuharot, gergerobit, nu, ახლა ზოგი არის სტუდენტი, რომელიც ხდება და მუშაობს შრომის გარეშე არაფერი. იცი რა, შენ სიამოვნება კი არ უნდა ეძებო, შრომა მოგცეს. თუ შენ ახლა რაც არ უნდა საშედო, ამ იცით რა პირობებში იყო ზოგჯერ გადაღება? საშინელ მდგომარეობაში. Მარა ეს იყო ის რაც მე მიყვარდა. Და წუწუნი და ის აი რაღაცა, ну, წარმოუდგენელია ახლა მაგის დრო არა, ახლა რომ მოგიყოთ, რომ მოგიყვეთ, ესე იგი, როგორ პირობებში ვიღებდით ზოგჯერ. Აი, თქვა, იმაში, ემაში ვიყავი ასტანაში. ღამე იყო გადაღებები, დღით თქვა, დანად. სიცივე, ისე თან საღაცა ქალა გარეთ, ქარი, თოვლი, სიცივე. Აი, ესე იყო კოსტუმერში, ესე შუბა და ესე ეკეა და როგორც კი ჰოპა, ესე და ეს ჩემი პროფესია. ეს მე ავა, შენი ავა. Და ესეთი შაბეშილება ზოგჯერ რომ ჩვენ დავდიოდით ოჯახ და ვეხვეწებოდი რომ შენი ჭირმე მოდი თეატრალში ისწავლე. აი და ეს არ შეიძლება. არ გაპარტიებს არაფერს და სხვას ნურაფერს ნურავის ნუ დააბრალებ. მარტო შენი ბრალია ყველაფერი. Თქვენი ფილმი ფეოლა ნებისმიერი ქართველისთვის ერთ-ერთი საყვარელი ფილმია. Როგორ ფიქრობთ, რა არის ამისი მიზეზი, რომ დღემდე ესეთი აქტუალური და საყვარელია ეს ფილმი? აი, მე მგონი, რომ ძალიან ისეთი ალალი ფილმია და ვისით თქმა მინდოდა ის თქვი მე. Და ეს და ნუ ახლა რეზო გაბრიაძეს სცენარია და მაგრამ იმასაც გადაღება უნდა, რეზო გაბრიაძეს სცენარსაც გადაღება უნდა და დაემთხვა იპოლიტე ხვიჩია, რეზო გაბრიაძეს სცენარი, ნუ ჩემი პატარა ოდნავი ნიჭი და თან მინდოდა რომ არაფერი რო იყოს ფილმი, რომელიც მაყურებელი დაჭდება და ნახავს, მეტი არაფერი არ მინდოდა. გამოვიდა ეგეთი ფილმი, რაც გამოვიდა, ის გამოვიდა.